მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ტარო რაიდერ ვეითი, ასე თემაზე. რა სიურპრიზი გელოდებათ სამყაროდან, მომავლიდან, რა სიურპრიზი გელოდებათ? Ნახოთ, აი სხვადასხვა სფეროში. უახლოეს დღეებში, თუნდაც შაბათ კვირას. მოდით, აი ასე გავაკეთოთ. შაბათ კვირას რა გაგეხარდებათ? რა ჩქარობს? რა ჩქარობს? მოდით, ნახოთ აბა. აი ესე გავაკეთოთ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Შემდეგ კარიერასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს აი ამ შაბათკვირა დღის გადასახედიდან მომავალსაც, როგორ ხედავს, ხო? მარტო შაბათკვირა კი არა, არამედ მომავალსაც როგორ ხედავს. ჯამრთელობა, შაბათკვირა და ახლო მომავალი. ანუ რა ახალი ამბები მოდის, რა კარგი ამბები მოდის, ხო? ვნახოთ, პირადი ურთიერთობა. Შაბათკვირას როგორ ხედავს? შაბათკვირას როგორ ხედავს? აქ ჩანს თქვენი მცდელობა, თქვენი გრძნობები, თქვენი ნაბიჯები, ეს უკვე კარგია. ოჰოჰოჰო, რამხელა გრძნობები გაქვთ, რამხელა ლტოლვა გაქვთ, რამხელა მისწრაფება გაქვთ. თქვენი შეხვედრა ჩანს, მინდა გითხრათ, ჩემო კარგო, ნახეთ, თქვენი შეხვედრა ჩანს კონკრეტულ პიროვნებასთან, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აქ მე არ ვაკონკრეტებ ქალია, კაცია, ვინ არის, მაგრამ დიდი სიხარული გელოდებათ. ოჰოჰოჰო, აი ნახეთ, შეხედეთ, ნახეთ, დიდი სიხარული. მოდით ნახოთ ახლა, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. ესე იგი, მე ვსაუბრობ შაბათ კვირა დღეზე და ცოტა მეცედაც. Ცოტა მეცედაც. ახლო მომავალი. ახლო მომავალი შაბათკვირა და ამ შაბათკვირა დღის გადასახედიდან კიდე მომავალში. პირადი ურთიერთობა კიდე მაინტერესებს, აბა როგორ ჩანს? ერთი თქვენი ფიქრი ჩანს, ძალიან დიდი ფიქრები და მოკლედ აი ეს ფიქრები, ეს ვოლოდინის რეჟიმი, ყველაფერი ეს დაგვირგვინდება, ნუ რაღაც აი ესეთი სიხარულით. სიხარულით. Ირად ურთიერთობასთან დაკავშირებით მე შემიძლია ახლა ამოვკრიფო აი ეს არკანები, აი ესე და გაჩვენოთ. აი ნახეთ, შეხედეთ. აი ესეთი სამი არკანი, შედგა პროგრამა. შეგიძლიათ გადაუღოთ ფოტო და შეინახოთ. Ну, ყველაფერი კარგად იქნება. Კარგით, ეს რაც შეეხება ირად ურთიერთობას, ანუ შაბათკვირას როგორ ჩანს აი ეს? Ანუ შეიძლება შაბათკვირას დაიწყოს, ან შაბათკვირას იქნება ის ზუსტად აი ეს შეხვედრები და ასე გაგრძელდება. შემდეგ კარიერა დაგვრჩა და ჯამრთელობა დაგვრჩა. აბა ვნახოთ კარიერაში რას ხედავს შაბათკვირას და კარიერასთან დაკავშირებით. ნახეთ რა ჩანს. ფინანსები კარიერასთან დაკავშირებით. ცოტა ნერვიულობა ჩანს, ცოტა შეჩერებულია სიტუაცია. Აბა ვნახოთ რა ხდება, აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ რა ხდება. რა ხდება, აბა შევხედოთ თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში ფინანსური კეთილდღეობა ჩანს, მუშაობა, აქტივობა, რუტინული მუშაობა მონეტებისთვის. მონეტებისთვის და როგორც მონეტების მეფე, აი ესე ჩანხართ გენაცვალე. ეს შეიძლება ქალიც იყოს. Ну, გააჩნია ახლა ვინ უყურებს. მოკლედ გაძლიერებული ფინანსურად. Რაც შეეხება ახლა ჯამრთელობას. ჯამრთელობასთან დაკავშირებით შაბათკვირას როგორ ხედავს და მერეც. შაბათკვირა, საჩუქარი,
საჩუქარს ელოდეთ ვიღაცას, ვიღაცისგან ეს იქნება როგორც იცით, როგორ რაღაცა ღვთის მადლი. Ну, რაღაც ესეთი მარტო ერთჯერადი საჩუქარი იქნება, მაგრამ კარგი, აი ძალიან რომ გაგიხარებთ გულს. Ქალბატონებისთვის თქვენ ხართ ეს კვერთხების დედოფალი, ნახეთ, როგორი შარმი გაქვთ, ქარიზმა გაქვთ. Მოსწონხართ თქვენს პარტნიორს, უყვარხართ, ენატრებით. Აი ეს ხართ თქვენ. Თქვენ იზიდავთ თქვენ შეყვარებულს ძალიან. Თქვენ გაქვთ ტელეპათიური ნიჭი, რაღაცა ესეთი მიზიდულობა გაქვთ. თქვენგან ადვილად ვერ წავა ეს პიროვნება. Გაქვთ ისეთი უნარი, რომ აი თქვენი ფიქრები წვდება მას, გესმით? Აი თქვენი ფიქრებით მოსვენებას აკარგვინებთ ამ პიროვნებას. Ასე რომ თქვენ რომ ფიქრობთ, რომ ის დისტანციაზეა, სულაც არა. Ფიქრებით არის თქვენთან. Ამით შევხედოთ, რაც შეეხება ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თვალსაზრისით ძალიან კარგი ჯანმრთელობა, მხნეობა, რწმენა, ენერგია და სიცოცხლის უნარი. Და სიყვარულის სურვილი. Აი, ნახეთ, სიყვარულის სურვილი. Რომ გსურთ, გვერდით ყავდეთ მამაკაცი, საყვარელი თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. Ამით შევხედოთ ახლა კიდევ რა ვკითხოთ. Ზოგადად ახლა შაბათკვირას რა მოხდება? აბა ნახოთ. შაბათკვირას. შაბათს როგორ ხედავს შევხედოთ ერთი. შაბათი. შაბათი, ეს შაბათი. ესეც კვირა. შაბათი და კვირა. შაბათი არის ესეთი, შეხვედრის დღე. თქვენ საყვარელ ადამიანს შეხვდებით. ნახეთ. როგორი ესეთი გამარჯვებული ხართ წელში, გამართული, გახარებული და ну აი ამ პიროვნებასთან ერთად რაღაცა გზა ჩანს, შეიძლება ქალაქგარეთ გაისეინოთ, შეიძლება ну სადმე თეატრში თქვენი ერთად მსვლელობა ჩანს. Და ამასთან დაკავშირებით, ოხ, ნახეთ, აი ესეც შეყვარებულები. Და დაასტურა აი ამ არკანმა ეს ინფორმაცია. Შაბათი დღეს, ანუ შაბათ დღეს იქნება თქვენი შეხვედრა კონკრეტულ პიროვნებასთან. Რაც შეეხება კვირას, ა კიდე მაინტერესებს შაბათის შაბათი დღის ენერგეტიკა, ენერგოინფორმაციული ველი როგორია თქვენთან მიმართებაში, აბა ნახოთ. აი როგორ წარმატების ხრივ, წარმატების ხრივ, მე გონი კარგი უნდა იყოს. აბა შევხედოთ შაბათი დღეს, ზოგადად აბა შევხედოთ. Შაბათი დღე. შაბათი დღე არის ასეთი რაღაცა. თქვენი გაუბედაობა ჩანს, თითქოს რაღაცა გონიათ, რომ ისე არ იქნება, როგორც გონიათ, მაგრამ ფაქტია, რომ თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი შეხვედრა, ძალიან კარგი გასეირნება. Და ეს სიტუაცია, რომელზედაც რაღაცომღაც უგანიხევდით ეს დღეები. ხომ ხედავთ, რომ ყველაფერი საწინააღმდეგოდ ხდება, ხო? ამიტომ განივჭვალეთ პოზიტიურად, იმედიანად, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ და მართლაც იქნება ისე. Რაც შეეხება კვირას, აბა ნახოთ კვირას როგორ ხედავს. კვირა. კვირა არის დაკავშირებული ფორტუნასთან, გამართლებასთან. აი ყველანაირი საქმე რომ მოყვებათ, თქვენი ჩანაფიქრი სიტუაციას მართავთ თქვენ ჭკუაზე და არა მარტო სიტუაციას, ადამიანებსაც. ადამიანებთან ურთიერთგაგება და ამით კმაყოფილება. კვირა დღეს სურვილების ასრულების დღე იქნება თქვენთვის. კვირა დღე. აქ ჩანს 10-იანის მონეტები. გამართლება როგორც პირად საკითხებში, ასევე ოჯახურ საკითხებში, ვინც დაოჯახებულია, აგრეთვე უძრავი ქონების შეძენა, აგრეთვე რაღაცა კარიერული, ბიზნესი, ფინანსური რაღაც საქმეების მოგვარება, მერე რა როკვირაა. აი კვირა დღეს შეიძლება რაღაც ძალიან კარგი რაღაცა დაიწყოს. ფინანსური თვალსაზრისით და არა მარტო ფინანსურით, პირად საკითხებშიც. რაღაც ახალი ირკვევა, რაღაცა კარგი ამბავი. ეს არის დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი 10-იანის მონეტები. ბედნიერების ხე. ტაროში აი ასე ქვია ამ წყობას, მონეტების წყობას. ხო, აბა ნახოთ ახლა კიდე მაინტერესებს, როგორ გიმართლებთ უახლოეს დღეებში და საერთოდ შაბათ კვირას.
randinat ikneba es satkveno dghebi. Satkveno dghebi. Nakhot aba dasvenebis dghebi modis, kho? Dasvenebis dghebi modis da randinat gagakharebt ai es ori dghe, shabati da kvira. Shevkhedot, shabati aba shevkhedot. Shabati. Ibatona. Savarodot es kalbatons ekutnis, kalbatonis aris. Ruitcon situația daizureba, gavinuli situația, stagnațiuri situația, avatin. Eșele bai hebodes piradul tirtobas, eșele bai hebodes carieras, finanțeps de business, ragața daizureba, ragața gactiurteba, șabat kvira dres, ara șabat dres, es congratulat șabat, abam nahot kviras, kviras, mucle țalian gargiargane beamodis. Kviras. Monetebis dedupali amovida, monetebis dedupali, da, ideu ra amovida, icit, roca, ai ყველა peri sapikrali, gadadis tsarsulshi, tkveni problemebi, tkveni sapikrali, tkveni dardi, ai ყველა peri, ყველა peri nuldeba, nuldeba, da, tkvens gverdit, tkas, tkveni shevarevuli, pirovneba, ez uge kviras, tkveni shevarevuli, mamakatsi, gidgat gverdit. Arga ușurat chelidan aies mama gatzi. Cum bednieri iknebit mastan. Zalian etili, zalian gulchili, zalian romantiuli adamiani. Aieset informația am uvidat cu entuiz nachet da zanahot. Ai. A princip și ies hartut cu ai. Cu ertrebis dedupali, da, tasebis mepe. Shabat gvira, da. Ცოტა იქით კიდევ. Ახლო მომავალი. Ეს არის შაბათ კვირის და ახლო მომავლის ინფორმაცია. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა Caro Rider Veiti. Და მშვენიერი კარგი პასუხი იყო, მინდა გითხრათ, მშვენიერი კარგი პასუხი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციისთვის, რამდენთაც Taros პრინციპებია ეს რომ თვითონ იძლევა ინფორმაციას, მაგრამ თქვენც უნდა გაიღოთ, გესმით? თქვენც უნდა გაიღოთ. Აი ესე ონლაინში, ნუ არ არის ახლა ასე საშუალება, რომ ადამიანმა რაღაცა გაიღოს ფინანსურად. Ამ შემთხვევაში თქვენ უნდა დაალაიქოთ, მოიწონოთ, დააცკაპეთ მოწონებაზე და მოიწონეთ. Თითოეული თქვენი დაალაიქება ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს. Taros-ის და Taros, ნუ ჩემთვის და Taros სამყაროს არქის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეეხება პერსონალურად Taros კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577342, მეორებ 599577342. დამირეკეთ ამ მესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ Taro. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Აი ასე. Minda gisulot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.